ცოლი და ქმარი რატომ გაიქცა? შვილები რატომ მიატოვეს ქართველებმა? იმიტომ რომ სამუშაო არ არის, სიღარიბი აქვს ქვეყანაში და ეს არის ქართული ოცნების დამსახურება. ეს არის მთავარი პრობლემა, რომ ასობით ათასი ემიგრანტი იყოს ბოლო სამი წლის განმავლობაში ქვეყანაში და თუ ეკონომიკა არ გაძლიერდება, ოჯახი როგორ გაძლიერდება, ისე ვისატყუებთ თქვენ მართლა ფარისეულებო? რატო უნდა გასაჯაროვდეს? ძალიან კარგია, რო არ არის გასაჯაროვებული. ვინც კარგად მოიქცევა, მოიღებენ იმ სიიდან, ვინც უდად მოიქცევა, ჩაამოტებენ შიგნით. ყველას ეგონოს, რომ სიაშია. იმიტომ რომ ეს ხალხი, ნახეთ როგორ ხდება სინამდვილეში, ეხლა მიდის ვოთქმა, რომ როტო შეეხო ოჯახის წევრებს. ეს ხალხი ჩვენი და თქვენი ასევე ოჯახებს, თქვენ შვილებს, დებს, ძმებს უღობავს ევროპისკენ და ამერიკისკენ წასულ შესაძლებლობას. გადაგვიკეტეს, ხო, წინ გადახერგეს გზა, რომ ამერიკა და ევროპა აქ არ საქართველოს არ იყოს ამის ნაწილი, ცივილიზებული მსოფლიოს ნაწილი. თუ ჩვენ შვილებს უკეტავენ წასასვლელს, ქართული უძლება რატომ უნდა მათ ჟარგონს გამოიყენებ, რუსულს გულაობდეს ამერიკაში და ევროპაში? ეს ძალიან მარტივად გას საკითხი. თუ ჩვენ შვილებს არ უშვებენ და ჩვენ შვილებისთვის არ ემეტებათ ევროპა და ამერიკა, თვითონ რატომ უნდა იარონ ამერიკაში და ევროპაში? და ეს არ იქნება პრობლემა, ესეთი აქაც კარგად იგზნობენ, ხა ხაზინა, სახაზინო სანქცია იქნება ყველაზე ძვირი. ბილეთს რო ვირიყიდი თვითურენავის და პლასტიკურ ბარათს როგორ გამოიყენებ და რაც მოიპარე, ყველაფერი და რო დაყადაღებული რო იქნება, უფრო სწორად გაჩეჩერებული რო იქნება, აი მერე კი დაიწყებენ ფიქსო და მერე ეს ხო დროებითი არ არის. მთელი ცხოვრების მანძილზე ოჯახები იქნებიან ამ შავშიაში და მე ერთი კითხვა მაქვს უბრალოდ და არ მინდა დაიკარგოს. მიმართავ ქართულ ოცნებას, დღესაც ახლა ხელმოღერებული დადგებიან კამერებთან. მარტივ კითხვას უსვამ, მოიკითხა რომელიმე ის ხალხი, ვინც ამერიკამ დაასანქცირა, ან ის ქვეყნები, რომელიც ამერიკამ დაასანქცირა, სად არიან და რა მდგომარეობაში არიან? აი ეს მოიკითხოს ვინმე. მე ახლა მათ ადგილს ურჩევ ერთ კიდევ ერთხელ, რომ დროზე გამოეცალონ ამ ბიძინა ივანიშვილს. ბიძინას იმდენი დარჩება ფული, მაინც კარგად იცხოვრებს. ნუ გადააყოლოთ ბიძინა ივანიშვილს თქვენი ოჯახების და თქვენს მომავალს. ბიძინა ივანიშვილი ისე წავა საქართველოსთან, ზებრას უფრო ადრე წაიყვანს, ვიდრე რომელიმე თქვენგან წაიყვანს. მიზეზად დასახელდა მისი გადადგომისა და ჯანმრთელობის მდგომარეობა. თუმცა ლევან ხაბეიშვილზე საუბარი არის უსინდისობა, როცა ლევან ხაბეიშვილს სწორედ იმიტომ მოუწია დროებით პოლიტიკურ პროცესებიდან გაცლა, რომ აქვს თავიზე მიღებული ტრავმა სერიოზული, ჭირდება მე როგორც მან მითხრა ექიმების რეკომენდაციაა, რომ ის ვერ შეძლებს რაიონ-რაიონ სოფელ-სოფელ სიარულს და აუცილებელია სპეციალური სარეაბილიტაციო მკურნალობის კურსის გავლა მაჩურის უცხოეთში. მე ასე ვიცი და ქართული ოცნება როგორ საუბრობს ნიშნის მოგებით ლევან ხაბეიშვილზე, როცა ერთი დამნაშავეც არ არის დაკავებული, ვინც მოქალაქე, საქართველოს პარლამენტის წევრი, თავიანთი კოლეგა. ფიზიკურად ნახევარი საათის განმავლობაში უსწორდებოდა სპეცრაზმი და ყველამ ნახეთ ალბათ ლევან ხაბეიშვილის სურათ. მე არც ერთი კოცი არ მინდა იმ მდგომარეობაში რომ ნახო და როგორ ლაპარაკობენ ნიშნის მოგებით ლევან ხაბეიშვილზე, მაშინ როცა თვითონ მიიყვანეს ადამიანი იმ მდგომარეობამდე, რომ ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნა. კარგია. დაეკისრათ მიზანი დაჯარიმებულების შეღავათია. ამას როგორ? კარგია, მე ვიწონებ ამას. ხელისუფლება არის გაკოტრებული და ეხლა გახდება ძალიან კეთილი და ძალიან სათნო. რო წააგებს არჩევნებს, მე უფრო სათნო გახდება. აი ეგ არის ჩემი კომენტარი ამ საკითხზე. პრემიერის უმაღლესი კითხვა თაპირებს ვარ რომ დაესწროთ და როგორი მოლოდინი რა მაქვს? არაფერი მოლოდინი არ გვაქვს. ამოიღეთ 2000 წინა წლის 23 წლის ხარიბაშვილის ანგარიში და ჩათვალეთ, რომ სახელმწიფოგარი იქნება შეცვლილი მარტო. ჩიფს უცვლის ივანიშვილი, ამათ არ უცვლის. ყველა ძველი ჩიფებით გამოდის ყველა პრემიერ-მინისტრი. უფრო წინაც რა მოიღო 2014 წლის ხარიბაშვილი, ასეც ლაპარაკობდა ზუსტად იგივე სიტყვის 2024 წელს გობახიძეს, რომ არის ეკონომიკური აღმავლობა, აყვავდა ქვეყანა და ბოროტები უშლიან ხელს და დაამატეს გლობალური ომისანები ამ სიკეთეების მიღებას. აი ესე და ამ დროს საქართველო დაიცალა ქართველებისგან. აი ეს არის მთელი ნარატივი ქართულებს. კითხავთ ასევე ბაიდენისა და მაკრონის ქართულ ოცნებას განცხადებაზე, რომ პატრიოტიზმის საზოგადოების სულიერ და ევროატლანტიკურ გზაზე დაბრუნდა ჩვენ მრავალ ქართულ ხალხს. რამდენად მნიშვნელოვანი არის ნაკრონის? ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერა ქართული ხალხის მიმართ.
ისინი არახელისუფლებას უჭერენ ხარს, არამედ საქართველოს და ქართველ ხალხს. რა ვიცი, ახლა მაკრონს და ბაიდენს რო საქუა პასუხობს, მე მგონი სასაცილოა. ესეთი მე პატარა ვიყავი, მაშინ მახსოვს ლევან მამალაძე რო იმას პასუხობდა, რა ვქვია, მადლენ ოლბრაიტს, აი ასეთი სასაცილო პოლიტიკოსი იყო. ზუსტად იქ არის ქართული ოცნებაც მისული ახლა რო ან ქართული ოცნების განცხადებები მაგალითად ამერიკასთან ან ევროპასთან დაკავშირებით მაგსადება აი ქართულმა მეჩაიებმა კომუნისტების დროს დაგმეს ამერიკული იმპერიალისტური პოლიტიკა. აი ამას გავს რაღაცა კომკავშირული განცხადებები ახლა რო ამერიკაზე რო შეიძლება მითუმეტეს თავარი გამოჩნდა ეხლაც გაეროს კეჯისტრის დროს დევნილების დაბრუნებას დაუჭირა მხარი ამერიკამ და ამერიკის ირგვლივ შეკრებილმა თანამეგობრობამ და ჩინეთმა, რომელიც საქართველოს მოძრაობა გამოაცხადა თავარ სტრატეგიულ პარტნიორად, მხარიც არ დაუჭირა დევნილების დაბრუნებას. სუვერენიტეტზე არ არის ლაპარაკი. ეს ხომ ნიშნავს, რომ ის საქართველოს სუვერენიტეტს არ აღიარებს აფხაზეთში. ისეთ სტრატეგიულ პარტნიორის იმედზე, რომ შეიძლება ქვეყანა დავტოვოთ, როცა დევნილების დაბრუნება ყველაზე უმნიშვნელო როარი იმას არ უჭერს მხარს. რა ვიცი, მეტი რა განცხადებაა. ძალიან კარგად. ძალიან კარგად ხედავ და ეს რაღაცა ჟიგულ-ხივილი ქართული ოცნების გაუგებარია ჩვენთვის მართლა ვერ ხდები. არჩევნები წააგო ორბანმა 2004 წლის მერე ყველაზე დაბალი შედეგი აქვს ჩვენები. ლამის ოპოზიცია მოუგო ორბანსაც კი. ვიცო რომელიც არის სლოვაკეთში ну, рави прорусси, иман вообще цаа, има საერთო цааго ам ადამიანო არჩევნებს, ხო? გერმანიაში უფრო მეტი რუსეთთან მიმართებაში უფრო რადიკალურად განწყობილი ქრისტიანდემოკრატები მან მოიგეს. ახლა გასაგებია, რომ თქვა საფრანგეთში და სადღაც ევროპარლამენტში 5-16 ადამიანი გაიყვანა. ცოტა რუსეთის მიმართულმა განწყობილმა ძალებმა, მაგრამ არსებითად ბალანსი ხომ არ იცვლება. ევროპარლამენტის არჩევნებმა დაამტკიცა, რომ ევროპა მხარს უჭერს რუსეთთან მიმართებაში რადიკალურ პოზიციას, რადიკალური რაც ნიშნავს შეურიგებელ პოზიციას და ორბანის პოზიცია რომ დანებდეს დათმოს ჩააბარონ ევროპა რუსეთს, თვითონ უნგრეთშიც კი არა ხარდაჭერა, უნგრეთშიც ლამის წააგო არჩევნები ორბანმა. აი თქვენი აზრით რა პოლიტიკა ექნება შენარჩუნებული ამ მომენტზე, ვიდრე ასე თქვა ევროპარლამენტი ჩვენთან მიმართებაში? Ну, ევროპარლამენტს რეთ მე გეტყვით, ქართული ოცნების პირობებში არაფერი არ შეიძლება. როგორც კი რეჟიმი შევცვლით არჩევნების დროს, ასე უნდა დაინახოს ქართველებმა ხალხმა ეს პროცესი. მე დარწმუნებული ვარ, საქართველოს დაჩქარებული წესით გახდება ევროკავშირის წევრი ზუსტად ამ არჩევნებით მიღებული ევროპარლამენტის შედეგებიდან გამომდინარე. ხო იძახის ქართული ოცნება ორბანი მიგვიჭერს ხარსო და ეს ძალებიო და დანარჩენი ძალები ისედაც გვიჭერენ აბა ხარს და გავხდარვართ ევროკავშირის წევრი. მადლობა.